მტრედი წერტილი.com ქართული სოციალური ქსელი. მოგესალმებით გოგა TV-ზე. თათია სულუაშვილი ბევრისთვის საყვარელი მსახიობია. ტელევიზიაში მრავალწლიანი მუშაობის მანძილზე არაერთი დასამახსოვრებელი სახე შეუქმნია. მისი პერსონაჟებისგან განსხვავებით თათია უფრო ჩუმი და სერიოზულია. არ უყვარს პირადზე საუბარი და ინტერვიუებზეც იშვიათად თანხმდება. თუმცა სოციალურ ქსელში გამომწერებს რჩევებს ყოველთვის უზიარებს. მსახიობს ინტერვიუებში არაერთხელ აღუნიშნავს, რომ ბავშვობიდან პუტკუნა იყო და ძალიან ბევრჯერ დაუცავს დიეტა. მისი მშილია, წამსვლია გული და დამიკლია, მაგრამ ცოტა ხანში უფრო მეტი მომიმატებია. ამიტომ შევიმუშავე სწორიკვების რეჟიმი და ამით დავიკელი 12 კილო. მეორე ბავშვი რომ გავაჩინე, აქტიურად დავიწყე სწორიკვება. სამშობიაროში შევედი 90 კილო, გამოვედი 86 და სარგესთან რომ დავდგი, დავინახე იქიდან მიყურებდა ფუმფულა ქალი. მიხვდი, რაღაც უნდა შემეცვალა ცხოვრებაში, ოღონდ არა დიეტით. ისე ავიღე სტარტი, აღარ გავჩერდები. ყურმოკრული და სამეგობრო წრეში გაგონილი დიეტებით ვერაფერს მიაღწევთ. რაც უფრო ნელა იკლებ, მით მეტად ინერჩუნებ წონას, ამბობდა თათია ერთ-ერთ ინტერვიუში. ამჯერად თათია მეგობრებს ბარიატრიული ოპერაციის შედეგებს უზიარებს. ბარიატრიული ოპერაციიდან გავიდა 2 თვეზე მეტი. ანდროის მანძილზე ჩემი შედეგია -17 კილოგრამი. მადლობა ჩემს ექიმს, რომელმაც ჩემი დიდი ხნის ნატვრა ასრულა. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.